არის ის, რომ ეროვნული ბიბლიოთეკა დააგრძელებს თავის ინიციატივას, ეს გულისხმობს ეროვნული ბიბლიოთეკაში უცხოური კუთხეების გახსნას და ამასთანავე ქართული კუთხეების გახსნა იმ ქვეყნების კუთხეებში, რომელთა კუთხეც გაიხსნება ეროვნული ბიბლიოთეკაში. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ანუ დღეს, ეროვნული ბიბლიოთეკაში გაიხსნა აზერბაიჯანული ლიტერატურის კუთხე, აზერბაიჯანული წიგნის კუთხე, გნებავთ კუთხე, რომელშიც თავმოყრილი არის როგორც მასალა აზერბაიჯანულ ენაზე, ასევე აზერბაიჯანულ ლიტერატურაზე, აზერბაიჯანულ წიგნზე, ზოგადად აზერბაიჯანზე, თქვა სხვადასხვა საერთაშორისო ენაზე დაწერილი წიგნები და მათ შორის ბუნებრივია ცხადია ქართული თარგმანები. ეს კუთხე იქნება მუდმივ მოქმედი და შესაბამისად, ნუ სამუდამოდ დაიმკვიდრებს ეროვნულ ბიბლიოთეკაში ადგილს, მაგრამ მხოლოდ ეს კუთხე არ იქნება ამ ინიციატივის, ვთქვათ, ერთადერთი, ვთქვათ, გამოვლინება. ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ პერიოდულად, ვთქვათ, თუნდაც თვეში ერთხელ, თუნდაც ორ თვეში ერთხელ ჩვენ გვექნება მნიშვნელოვანი ღონისძიებები ამ ორი ქვეყნის, ვთქვათ, კულტურული ურთიერთობის მიმართულებით თუ სხვადასხვა მიმართულებით. ძალიან მალე, მე რამდენადაც ვიცი, ჩვენ გვეგმავთ ქართულ-აზერბაიჯანული პოეზიის საღამო, სადაც წარმოდგენილი იქნება ამ შემთხვევაში ქართველი ავტორები აზერბაიჯანულ ენაზე და პირიქითაც, შესაბამისად, ვთქვათ, ამ ინიციატივას, ამ თვალსაზრისით აქვს, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი მომავალი. რა შეეხება, ვთქვათ, მეორე ნაწილს, ანუ მეორე მხარის ინიციატივას, სექტემბერში უკვე, სექტემბრის შუა რიცხვებში ბაქოში, ბაქოს ნაციონალურ ბიბლიოთეკაში გაიხსნება ქართული წიგნის კუთხე. ეს წიგნის კუთხე იქნება დაახლოებით იმავე სპეციფიკის მატარებელი, რაც, ვთქვათ, ამ შემთხვევაში აზერბაიჯანულ კუთხეს აქვს საქართველოში. ანუ იქ წარმოდგენილი იქნება ქართული წიგნები, ასევე წიგნები საქართველოს შესახებ და ცხადია, ვთქვათ, თარგმანები. უგულისხმობ ამ შემთხვევაში ქართული ლიტერატურის თარგმნა თარგმანებს აზერბაიჯანულ ენაზე. უნობრივია, ძალიან ბევრი თანამედროვე ავტორი იქნება ამ ყველაფერში ჩართული, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გვყავს ბევრი ადამიანი, რომელიც თარგმნის აზერბაიჯანულ ლიტერატურას, ასევე აზერბაიჯანშიც არიან მოწადინებული ადამიანები ამ მიმართულებით, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ პროცესი იქნება ძალიან ცოცხალი და დღევანდელი დღე, ვთქვათ, ამის კარგი დასაწყისია. რაც შეეხება, ვთქვათ, თვითონ კუთხეს, ეს კუთხე თუ როგორ მომარაგდა, ვინ იყო, ვთქვათ, ამ ყველაფრის ინიციატორი მეორე მხრიდან, ამაზე ქაბატონი რამიგა ალიევა გესაუბრებათ 20 წუთით. ეს ამ შემთხვევაში ცხადია არის საქართველოს მოქალაქე, მაგრამ წარმოადგენს აზერბაიჯანული წიგნის მხარეს, ასე ვთქვათ. მოგესალმებით. ჩვენ როცა გავიგეთ ბატონი გიორგი კეკელიძის ინიციატივა, რომ ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიხსნას აზერბაიჯანული წიგნის კუთხე, ეს იყო ძალიან კარგი ინიციატივა ჩვენთვის და შევეცადეთ, რომ ყველანაირად დავეხმაროთ ამ ინიციატივის განხორციელებაში ბატონ გიორგის. ამჟამად, როგორც ბატონა გიორგიმა აღნიშნა, უკვე საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიხსნა აზერბაიჯანული წიგნის კუთხე. თქვენს შეგიძლიათ და ყველა მსურველს შეუძლია, რომ ამ კუთხის დახმარებით გაიცნოს აზერბაიჯანული ლიტერატურას, აზერბაიჯანის კულტურას. ეს უბრალოდ დავძემ მაინც, რომ ეს არის ორიენტალისტიკის დარბაზში, მესამე კორპუსში, ანუ ცენტრალურ ადმინისტრაციულ კორპუსში. ამასთან ერთად ჩვენ გეგმავთ, რომ როგორც დიალოგის და განვითარების ფონდი, მომავალშიც განვაგრძელოთ ეროვნულ ბიბლიოთეკასთან თანამშრომლობა და რიგი პროექტები განახორციელოთ ერთად. ამ პროექტებში, როგორც უკვე ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, შედის ერთობლივი პოეზიური საღამოს ორგანიზება, ასევე შედის სხვადასხვა პროექტები, რომლებიც იქნება მიმართული იმ აზერბაიჯანელი ახალგაზრდების მიმართ, რომლებიც არიან საქართველოს მოქალაქეები, სწავლობენ საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში. სავარაუდოდ სექტემბრის შუა რიცხვებში უკვე ბაქოში გაიხსნება ანალოგიური კუთხე, ქართული წიგნის კუთხე, და შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ ეს კუთხე გაიხსნება აზერბაიჯანის ეროვნულ ბიბლიოთეკაში, ახუნდობის სახელობის ეროვნულ ბიბლიოთეკაში და იქნება უამრავი პროექტი, რომელიც იქნება მიმართული ქართულ-აზერბაიჯანული ლიტერატურის, ახალი ლიტერატურის განვითარებას. აზერბაიჯანში ძალიან დიდი ინტერესი არსებობს ქართული ლიტერატურის მიმართ და ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში ეროვნული ბიბლიოთეკა იქნება ყველაზე კარგი პარტნიორი ამ საქმიანობისთვის და ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი ახლო მომავალში ჩვენ შევძლებთ, რომ გავაკეთოთ ერთ-ერთი პრეზენტაცია, რომელიც იქნება
ქართული რომელიმე თანამედროვე ლიტერატურის ავტორის თარგმანი აზერბაიჯანულ ენაზე. Უამრავი პროექტები არის, რომელზეც ჩვენ ფიქრობთ და ფიქრობთ, რომ ამ პროექტების საწყისი არის ეს ინიციატივა, რომელიც წამოვიდა ეროვნული ბიბლიოთეკიდან, კერძოდ ბატონი გიორგი კეკელიძისგან და ჩვენ ძალიან დიდ მადლობას ვუხდით ამის გამო და ფიქრობთ, რომ მომავალშიც უფრო განვითარდება ეს ურთიერთობები და კულტურული ურთიერთობები კიდევ ყველა დანარჩენი ურთიერთობის საწყისია. ეს იქნება კიდევ ერთი კარგი მაგალითი ორ ქვეყნის შორის კარგი ურთიერთობების და მეგობრული დამოკიდებულების. მადლობა. მადლობა, ასულ ეს ყველაფერი რა გქვა თუ ვთქვა სიმფონიის ნებალთან ასემდეგ. Дамилия Алиева, диалогист и განვითარების ფონდის ხელმძღვანელი.